Pili amidebi axlovdeba nelnela temperaturat zimateps mzis moqvarulebi ki garujebis sezon sul moutkmelat elodebian akve axnaishnavia rom sezonis mosvlastan ertad aktivrad chveni da adam anu mokhalakhebi elodebian rom tavidnen miqon mzisaban abazanebi da aseve shevidnen solariumshi romelits randomime tsutshi qerujis efekts azlevs kans am temasan dakavshi Bitu promet, dermatologii Tina Kituashvili, guetquis, romelits pirdapir etershia. Mogesalmobit, khalbatona Tina, dilamshvidobis. Mogesalmobit, dilamshvidobis, bednie dres gisuret. Tkvens aseve bednie dres gisuret, madloba rom khart chveni gadatsemis stumari da modit davitsqot am temaze saubari. Khalbatona Tina, modit pirologshi rom ganmartot ra muzdis kans, ra protsesebi mimdinareobs rujis miqebis dros. Diah, modit tavidan ertkvat, ra aris es ruji. Diah? Rujis Rugi, adamis organisma, tvorbis ganalobashi, gamoimushava, daciti mekanizmi, rom zis khivebi zemokvedebit, zis radiatsii zemokvedebit, ar miigos is ziani, romelis sheizleba shinagan organoebshi ganitardes. Magalitad როდესაც მზის სხივების ზემოქმედება ადამიანის კანში არსებული მელანოციტები გამოიმუშავებენ მელანინს, რომელსაც აქვს დაცვითი მექანიზმი მზის რადიაციული გამოსხივებისაგან დასაცავად. უყურეთ, რომ არ მივიღო ზიანი, კანმა გამოიმუშავა ეს მექანიზმი. მას ჩვენ თუ ხზეზე ვხვდებით, ჩვენ ვართ დაცულნი ჩვენი კანის მიერ. Datul este un mecanism. Sulacarari, sacir rom, ce mi-e zedmeti datul ăsta am cas, da zedmeti dat gadotil sot cani. Kibaton, Galia Lamazia, Garu Giulicani, Magram Garu Giulicani Lamazia, imșem treva și tu ești fizicul activ, bastan, tandartuli, Magalita Tvart, Zvaze, Curat, Ana, toate friale, tolcico, rusat sunt zeze bune, vreau să grihte, bautietoba. Interesul am avut ახლა მაგალითად როდესაც ზღვაში ბანაობთ, ან თამაშობთ ქვიშაზე, ან მართლაც თოლში, ეს უფრო საზიანო არ არის? Არა, საქმე იმაშია, რომ ჩვენ მაგ დროს ბუნებრივად სპორტულ აქტივობას ეწევით. ეს საჭიროა ორგანიზმისთვის, ხო, აქტივობა რა თქმა უნდა საჭიროა, მაგრამ ამ დროს ის შემოქმედება თუ არის თანდართული, ნუ ამას უნდა რაღაცნაირად თავი ავარიროთ, ამის განუ დამჩარი მექანიზმები არსებობს. Da, specialurat ar unda gaviruja. Spicit, ai magalitat corpusebis sahuramze, da, tola, ragaz khonu, ragaz aibnebze, imitom ro chven gamovikurebodet garujulata, sagatserat lamazat gvechneba, kho, ai ezedmeti kvedebebi ratkmonda ara istoria. Da, im drosat, zote chven bunebrivat gvichteba aktioba, bunebastan, vtkat ikive bavshebis tamashi kishashi tu tsurva tu სხვა სპორტული აქტივობა, აი ამ დროსაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ კანისთვის ეს არის ზედმეტი დატვირთვა და ჩვენ უნდა ვიხმაროთ ზისგან დასავიწყებები. რა თქმა უნდა ჯობია ქუდი და ტანსაცმელი, მაგრამ თუ ეს არის არ არის საშუალება ვთქვათ, ფართო ფარფლებიანი ქვია თუ არ ვიცი რა, ფართო ქუდები, სუპერო სიპის, რომელიც მაქსიმალურად დაგვიცავს, და არა კეპიანი ქუდები, სხვა შორის კეპიანი ქუდებს კი რაღაცნაირად თავს იცავს მზის სხივებისაგან გადახურებისგან, მაგრამ აი ეს კეპი სრულად ვერ გვიცავს, ჩვენ კალს ვერ იცავს, აი ეს დაცმული ქუდი უფრო სპეციალურად ანუ მზის სხივებს არ ატარებს ალბათ, უფრო მეტად. ისეთ რა კეპი ვერ იცავს კისელს, კისელიც ჩვენია, ყურებიც ჩვენია, და აი ძალიან ხშირად ხათაშორის რა შეიძლება კალზე გამოიწვიოს კიდევ, გარდა იმ სიბერისა, რომელიც შეიძლება ფოტოზე მოქმედებით მოხდეს და ეს ახალ შეიძლება ნაკლებად ადადებდეს ზოგიერთს, მაგრამ კანის კიბოს განვითარების რისკიც არის. ამიტომ კანის კიბოები, აი ეს სტატისტიკურად აღნიშნულია, რომ ყურზეა, აი უფრო ხშირად არის ყურის ნიჟარაზე, ძალიან ხშირია. ასე რომ ესეც ჩვენი კანია ბატონ, და მასაც დაცავდა. არამხოლოდ საახეს არამხოლოდ თავისმიან ადგილს, განსაკუთრებით თმიანი საფარველი არ
არაქვს ადამიანს იქ თავის თმიანი ნაწილის აუცილებლად გასათვალისწინებელია რომ უნდა იყოს დაცული. ქალბატონიშვილი, მოდით ახლა სოლარიუმებზეც რომ ვისაუბროთ, აი რა შეიძლება გამოიწვიოს სოლარიუმა და რა არის სოლარიუმი მოკლედ ესეთ. იცით რა, სოლარიუმიც ზისხების ზემოქმედება, რომელიც გამოიყენება იმისას, რომ ადამიანმა რუჩი მიიღოს და ზუსტად ამიტომ საუბარი თვითონ აღჭირდება ზედმეტი სხივები, თუ აღჭირდება ზედმეტი დასხივება, მაშინ აღჭირდება სოლარიუმიც. ხოშის გაზაფხულზე არ იწყება სოლარიუმის სარგებლობა, უფრო ზამთრის პერიოდში ეს რუჩის მოყვარული ადამიანები ზამთარშიც იყენებენ ამ სოლარიუმებს, რომ არ დაკარგონ ის რუჩი, რომელიც ზაფხულის პერიოდში ბუნებრივად მიიღეს. Ну ეს ხოშის საკმაოდ საშიში გადაცემა და არასწორი გადაცემა. ერთი პერიოდი იყო მთელი ბუმი და სხვა ჟურნალისტები დაგვეხმარნენ ჩვენ ამაში, რომ თვითონაც იყვნენ ამით გატაცებულები და მერე მიხვდნენ და სულიერ სოფლიო რო ალაპარაკდა, რომ ეს იყო არასწორი ტენდენცია, მაინც და მაინც ვიყოთ ჟურნალები აი ესეთ მშვიდ გარემოში, ხო, სოლარიუმებში წოლით, თქვა სახურავებზე თუ აი ვნებზე და შემდეგ, ეს რა თქმა უნდა არასწორი მიდგომა და არასწორია. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ზომიერება ყველაფერში დასაცავია და მათ შორის ზისხირების სარგებლობისას. აი რაღაც ბუნებრიობა უფრო შემოვიდა თითქოს და უფრო ნელ-ნელა ამაღლდა ცნობიერება, რომ მოვერიდოთ მზის სხივებს და შესაბამისად არ იღებენ ხოლმე რუჯს. აი რა სურჩევდით იმ ადამიანებს, ვინც ვერ ანებებს თავს სოლარიუმში სიარულს და აი რა სახის წესები უნდა დაიცვან, რამდენი წუთით შევიდნენ მაგალითად სოლარიუმში? იცით რა, ეს არის ინდივიდუალური, როდესაც რუჯი აქვს ადამიანს, იქ უფრო ნაკლები საშიშოება კიდე, რომ ამწრობა მიიღოთ. გარდა იმისა, რომ რადიაციული ზემოქმედება აქვს, ამწრობა შეიძლება იყოს გაურუჯავი კანის. ანუ აი როდესაც ზამთრის პერიოდში ადამიანი არ არის გარუჯული და მოვიდა გაზაფხული და გამოვიდა მზეზე, ის არასოლარიუმი, არამედ გარე სივრცეში ყოფნის დროსაც იმ ზისხების ზემოქმედებით ამ ასე ვთქვათ გაუცალმა კანმა შეიძლება მიიღოს ამწრობა. ეს კიდე მეორე ზემოქმედება მზისხევს. ზისხევს მრავალმხრივ ზემოქმედება აქვს. დამწრობა, ქრონიკული ზემოქმედება, რომელიც არის ზუსტად ეს დაბერების პროცესში და ვთქვათ საბოლოოდ ასაკში კიბოს განვითარებითაც შეიძლება ჩამოყალიბდეს. არის კიდე ფოტოსენსიბილიზაცია, ფოტოქიმიური რეაქციები, როდესაც რაღაც მედიკამენტს იღებენ და კანზე კიდე ალერგიული გამოვლინებებია. ასე ზისმერი ურტიკარიები, ანუ ჭიჭისცება, რომელიც ზისხილებთან არის კავშირში, ანუ დიახ, ანუ ეს ყველაფერი გასათვალისწინებელია და მე ვფიქრობ არის სიფრთხილე საჭირო. აი როდესაც თავდაპირველად გავდივართ ასეთი ხანძრის დასვენების შემდეგ, კანის დასვენების შემდეგ გავდივართ გარე სიფრთხილში და მზის ზემოქმედების ზეგავლენით იქნება, უნდა ნელ-ნელა იყოს გაფართოებული დრო, ნელ-ნელა იყოს გახანძრებული დრო იმისათვის, რომ მივიღოთ ჩვენ რუჩი. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სასურველია რომ იყოს მზისგან დამცავი კრემები გამოყენებული მაღალი SPF-ით, 30-ზე მეტი SPF-ით და თუ იქნება ხა 50 და პლუსი, ეს იქნება უფრო საუკეთესო. აი სოლარიუმშიც თუ შევლენ, შეიძლება რომ აი SPF-ის მზისგან დამცავი წაისვან და ისე შევიდნენ. აი იცით რა, სოლარიუმში შედიან იმიტომ რომ რუჯი მიიღო და ხან უფრო ვითომ ძალიანაც რო არ დაიწვან რაღაც ესე რო ვთქვათ. Ну, ай, хлорицит, мне არ მიყვარს საერთოდ რეკომენდაცია სოლარიუმის. ხო, რეკომენდაციას ნამდვილად ვერ გაუწევთ. მაგრამ თუ ასეთი ხდება, რა თქმა უნდა, თავდაპირველი ექსპოზიციის დროს ჯობია რომ გამოიყონ ზისგან დამცავი კრემები. აი, რა სიგნალი, ასე ვთქვათ, სიგნალს დავარქვევდი, შეიძლება გამოიხატოს ხელზე ან ორგანულად, რომ აი დროულად მიმართონ ექიმს, აი რას უნდა მიაქციოს ადამიანმა ყურადღება? აი ნუ ალბათ როდესაც იქნება წავე რეაქციები, აი კანზე შეიძლება რამე იყოს გამოვლენილი, რა თქმა უნდა, იგივე დამწრობა, იგივე გამონაყარი რაღაცა სხვადასხვანაირი სახით, თქვა ჭიჭის ციების სახით, აი ესეთი უთქები თითქოს ჭინჭარმა დასოსხაო, ციციქლე ძირითადად, ეს ჭის
შეგრძნება სუბიექტურად და ეს თვათა განმავლობაში ეს უკვე სხვადასხვა სახეს იღებს, მაგალითად ზისმიერი ელასტოზიტია, რომელიც არის ქრონიკული ზემოქმედების შედეგად კანზე განვითარებული დაბერების პროცესი, როდესაც სახე არის გასქელებული, არის როგორ გითხრათ, წრელი, ყავისფერი და თეთრი ლაქების მონაცვლეობა, არა მხოლოდ ყავისფერი, როგორც უნდა რომ იყოს ადამიანს, არამედ რაღაცა თეთრი ლაქებით ჩნდება. ეს არის გასქელებული დერმა, რომელიც არის ქრონიკული ზემოქმედების შედეგი, მზის ქრონიკული ზემოქმედების შედეგი. და აქ ხდება ეპიდერმის, ეს ანუ კანის ზედაპირის გათხელება და თვითონ დერმის გასქელება. ანუ ესეთი კანის განსხვავებულად გამოიყურება. აი შეიძლება შეხედო ადამიანს და მიხვდე, რომ იმას უყვარდა ბავშვობაში მზე და მზით სარგებლობდა სისტემატურად, რომ ეს არა მარტო სოლარიუმი, არამედ ყოველწელს ზაფხულში დასვენების, ზღვაზე დასვენების შედეგადაც შესაძლებელია, რომ განვითარდეს. ასე რომ აი როდესაც მოვიდა ზაფხული, რა თქმა უნდა ცურვა საუკეთესო პროცესია, ისიც ეს არის ყველაზე კარგი სპორტული აქტივობა. აი როდესაც უკვე ზღვას მილაშურებთ, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ იქ ცურასთან ერთად გვიწევს ზესთან შეხება და უნდა აუცილებლად უნდა დავიცვათ რაღაც პირობები, რომ მივიღოთ რაც შეიძლება ნაკლები დაცხირება. და ბოლოსკენ კითხავთ, აი რამდენად მოხშირებული, ეხა სტატისტიკა თუ შეგიძლიათ რომ მითხრათ, აი მაგალითად სოლარიუმით გამოწვეული პრობლემებისგან თქვენთან თუ მოდის, აი უფრო მეტად ასეთი პაციენტი? იცით რა, სოლარიუმთან უშუალოდ დაკავშირებულს ან ზეზე ხო, უფრო მეტად გადამეტები. ვერაფით ვერი თქვით, იმიტომ რომ შეიძლება აქ იყოს პარალელურად ბუნებრივი ზის მოქმედების შედეგიც, რა თქმა უნდა, მაგრამ ნამდვილად ეტყობათ ადამიანებს, რომლებიც სისტემატურად სარგებლობენ სოლარიუმით, ჩვენს ახლობლობაში არიან ასეთი და სისტემატურად საუბრობ, მათ აქვს ჭრელი სახე. ხო, აი მათი რიცხვი უფრო მომატებულია თუ უფრო შემცირდა? აი თქვენი გამოცდილებით საჩინოა, უფრო თვალსაჩინოა, იმიტომ რომ იმ სოლარიუმის გამოყენების ხანგრძლივობასაც აქვს გარკვეული მნიშვნელობა, ხო? რაც უფრო დიდხანს სარგებლობ და 24 12 თვე წელიწადში ამით სარგებლობ, რა თქმა უნდა, უფრო მეტი გამოვლინება კანზე აი ამ სახით, რომელიც უკვე მოგახსენეთ. კი ბატონო, უღრმესი მადლობა ქალ ბატონათინა, რომ იყავით ჩვენი რილისის გადაცემის თუმარ და დიდი ძალიან დროულია ამ თემაზე საუბარი, მე ვფიქრობ და მადლობა რომ დაგვეხმარეთ, რომ კიდე უფრო მეტი გაგვეცნო ამ მიმართულებით.